ნაციონალური მოძრაობა ვარდების რევოლუციის 20 წლისთავის აღსანიშნად ემზადება. Პარტიის თავმჯდომარის ლევან ხაბეიშვილის მომხრეები აცხადებენ, რომ 23 ნოემბერს საზეიმოდ მოეწერება ხელი ერთობის მანიფესტს, რომლის მიღებისკენაც პარტიას მიხეილ სააკაშვილმა მოუწოდა. ასევე ცნობილია, რომ პარტიიდან გარიცხავენ იმ პირებს, რომლებიც მანიფესტს არ შეუერთდებიან. უცნობია, რა საპირებს ინიკამელია, რომელიც პარტიის მენეჯმენტ სტრატეგიას უწუნებს და ამბობს, რომ საკუთარი ქმედებით ისინი ხელისუფლების წისქვილზე ასხამენ წყალს. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებს მართველ გუნდში აფასებენ. Партиის თავმჯდომარის განცხადება, რომელიც ძალიან აბუჩად იგდებს 10,000-ობით პარტიის წევრს და ემუქრება გლის ბილეთების გადაცემით. ეს პირველ რიგში მას აკრინებს სხვას არავის. როდესაც შენ არათუ კრიზის, არამედ პრობლემასაც არ აღიარებ პარტიაში და არა დაპასუხისგებელი ხარ პარტიის მენეჯმენტზე, ბუნებრივი არის, რომ შენ არ გინდა ერთობა. 40,000 პარტიის ხელმოწერი არის მანიფესტზე, რომელიც ჩვენ წარუდგინეთ გამოსავლის სახით. კვანძი იხსნება თვეების მანძილზე გაგრძელებული სამიზნის, ასე ვთქვათ, არევა და შინაგანი რყევა პარტიის სრულდება, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილმა უკვე ფაქტობრივად გადამწყვეტი სიტყვა თქვა. Manifest wins ხელს არ მოაწერს, უკვე საბოლოოდ გამიჯნავს საკუთარ თავს ფორმალურ დონეზეც უკვე პარტიის საქმიანობისგან. ჩვენ წინამდები არც არასდროს არ ყოფილვართ, არც ვართ და არც ვიქნებით მომავალში ერთიანობის და მიხეილ სააკაშვილის გარშემო ნაციონალური მოძრაობის გუნდის გაერთიანების.